ლეიბორისტული პარტია ბოიკოტს უცხადებს ეგრეთ წოდებულ ადგილობრივ არჩევნებს, რომელიც უნდა ჩატარდეს სააკაშვილის დიქტატის, სპეცრაზმების, ადმინისტრაციული რესურსის, კუდის, სოდის მონაწილეობით და რომელიც იქნება სააკაშვილისათვის რეჟიმის არსებობის პოლიტიკური უფლების გახანგრძლივება შემდგომ პერიოდში. ამდენად ჩვენ ამ არჩევნების არაფერი არ გვჯერა, თუმცა წარმატებას უსურვებთ ჩვენს კოლეგებს, თუ მათ რამე ჯერათ, რომ ადგილობრივი არჩევნები გამოიწვევს გლობალურ პოლიტიკურ ცვლილებებს.